დღეს ჩვენი სასაუბრო მთავარი სასაუბრო თემა სამედიცინო რუბრიკაში იქნება ფარისებრი ჯირკვალი და ფარისებრი ჯირკვლის სხვადასხვა პათოლოგიები. ანუ აბსოლუტურად თავისუფლები ხართ, როდესაც შემოვა ჩვენი სტუმარი, მოამზადეთ შეკითხვები, რაც ყველაზე მეტად გაინტერესებთ და ქალბატონი ნათია გაგვცემს პასუხს თქვენს შეკითხვებზე. მანამდე მე პატარა გამოცნობანა მოგიმზადეთ. ეს რა თქმა უნდა სიმბოლურია, უბრალოდ შესავალი რომ გავაკეთოთ და ძალიან რო არ შევაშინოთ ჩვენი ტელემაყურებელი, აბა გამოუშვათ პირველი შეკითხვა და თქვენი აზრი მაინტერესებს. ყველაზე მეტად რომელი პროდუქტი არ უყვარს ფარისებრ ჯირკვალს? ეს არის ღორისხორცი, მწნილი, ძეხვეული თუ ბადრიჯანი? მე ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ყველაზე ხშირად გამიგონია, რომ ღორისხორცი ყველაზე გემრიელია, ყველაზე კარგია, მაგრამ ყველაზე მავნებელიაო და შეიძლება არ უყვარდეს ფარისებრი ჯირკვალს. კაი, გოდერძი, თქვენ რა სიტყოდით? ღორისხორცის მავნებლობა უფრო კუჭნაწლავზე გამიგია მე. გულში ძაღლთა სისტემაზე არ გამიგია? კი, გამიგია, მაგრამ აი წყლულოვან დაავადებებზე ღორისხორცი ცუდია. აყურებელი რა სიტყვა? მე მგონი ბადრიჯანი. შენ გონია რომ ბადრიჯანი არ უყვარს ყველაზე მეტად ფარისებრ ჯირკვალს? აყურებელი გეუბნება რამეს? რა აღმოჩენს რომ ყველა უყვარს? აყურებელი რას გეუბნება? ჩვენ კაცი პოლიკლინიკაში პაციენტები რიქსით განან მაგასეთ. ნახება შენ მაყურებელი რას გწერს? ეხლავე. ოთარ, ძელობა ხო? დიასამიძე მწნილიო, მწნილი. მწნილიო დიასამიძე, აჰა, მწნილი. ძალიან საინტერესოა. მაიკო კალანდაძემ ძეხვეულიო მომწერა. კიდე? საბაღელაძემ ღორისხორციო. ვერსიები? კიდე? ხო, ეს ვერსიებია რა. კარგი, დააფიქსირეთ ახლა ერთ-ერთი და მეგარი. ღორისხორცი თქვა. ველოსიპედი რა გამოვიდნენ? იყოს ღორისხორცი. იყოს, ესე იგი, მათ თქვენს ღორისხორცი და სწორი პასუხია ძეხვეული. ფარისებრ ჯირკვალს ყველაზე მეტად არ უყვარს ძეხვეული. ძეხვეული ხორცი არ არის? მაგრამ დამუშავებულია. დამუშავებული რა. შემდეგი. შემდეგი, ფარისებრ ჯირკვალში იოდის მაღალი კონცენტრაცია პირველად აღმოაჩინა. ანუ მეცნიერის გვარი უნდა გამოვიცნოთ. ბაუმანმა, შლეიდენმა, ბოტკინმა თუ ბურქს მიულერმა? ბოტკინმა არა. ბოტკინმა ვიცით რაც აღმოაჩინა, სიყვითლე, ხო. კარგი, აბა მაგის გარდა არც ერთი ჩვენ აი პირველად უცებ იპოვეს რომ ქსოვილში, ფარისებრი ჯირკვის ქსოვილში იოდის კონცენტრაცია გაცილებით უფრო მაღალია ვიდრე სხვა ქსოვილებში. რომელი მეცნიერი იყო? აი ბოტკინი რო გამოაკლოთ არ გერმანიის ნაკრებში სამივე ითამაშებდა, ისეთი გვარებია. მეც ვერ ვიცხარ. რა ხო ახლა გორეცკაც თამაშობს გერმანიის ნაკრებში და ბოტკინიც ითამაშებდა ნიდერლანდებში. ირა გონგაძე წესლო შლეიდენმაო. შლეიდენმაო? კი. კიდე ვინმე გვეუბნება რამეს? ჯერ არავინ. შოქშია ხალხი, შოქში. კარგი, დააფიქსირეთ მაშინ, თქვენ რას აფიქსირებთ? ირა შლეიდენმა, ბახანი ირა. შლეიდენს აფიქსირებთ. შლეიდენმაო და სწორი პასუხია ბაუმან. აწი გეცოდინებათ. ვერსია რაც მოვიდა. აწი გეცოდინებათ რომ იოდის მაღალი კონცენტრაცია ჯირკვალში აღმოაჩინა ბაუმანმა და მესამე შეკითხვა. მესამე შეკითხვა გვაქვს ფარისებრი ჯირკვლის ერთ-ერთი დაავადება, ანუ აქედან ჰაშიმოტოს დაავადება, ეზოფაგიტი, დენდიუოკერის მალფორმაცია, მიქსედემა. ესენი არ ვიცი მე, მაგალითად ვიცი ისენკო კუშინგის დაავადება და ნევროლოგიური სტატუსია. ტიბატონო, აი აქედან რომელია ფარისებრი ჯირკვლის დაავადება? შენ გეცოდინება გოდერძი, ამა თქვი. ზატო გონდატო გაკეჭირო. ანუ კონკრეტულად ისინი გამომეტყველება გვაქვს. მაყურებელი არ გვეუბნება არაფერს. ჯერჯერობით მაყურებლები ძდუმან. გვანცა ზარაშვილმა ჰაშიმოტოს დაავადებაო. შოკია ხო? განაში შოკია. ჰაშიმოტო? ანდრია ცირამო აქ წერს რომ ეზოფაგიტია ეგო. ეზოფაგიტის საკლაპავისანთებაა. სამედიცინო სტუდენტები გვიან იღვიძებენ თუ რა ხდება? ახლა გეტყვით, ეზოფაგიტის საკლაპავისანთება ჰაშიმოტოს დაავადება, ავტოიმუნური აბათე აგვინჯილიან მოგწერა მიქსედემაო. ხო და დავაფიქსიროთ ერთი სტორი პასუხი ხო უნდა გქონდეს? გვინჯილიამ რაც მოწერა მიქსედემა, გვინჯილიამ მოგწერა მიქსედემა. აბათო მიქსედემაო. ხოჩახ, მადლობა. გამწვანეთ, კი ბატონო, მიქსედემა. კარგი, ეს ეს პატარა შესავალი გავაკეთეთ სიმბოლური. ახლა მოვიწვიოთ ექიმი. ხო, წნევა სანამ ამიწია, შემოიყვანე. არა გიწევს წნევა, ნუ გეშინია, ახლა ფლათ გამოცნობანას ნუ დააბრალებ შენ წნევას. მოვიწვიოთ ეთერში ახლა ჩვენი სტუმარი, ექიმი ენდოკრინოლოგი ნათია ქათამაძე, რომელიც გასცემს ჩვენს შეკითხვებს პასუხს. ნათია, მე დარწმუნებული ვარ, თქვენ ყველაფერი გამოიცანით. ძალიან კარგი კითხვები. ხო, კარგი კითხვები იყო. მოგძანდი, დაამშვიდობთ, მაგითო მოგიყვანეთ სტუმრად. ყველა ეს თქვენი ადგილი დაიგავეთ. დიდი მადლობა რომ
ჩვენთან ერთად ხართ. მადლობა. და თემა მართლა ძალიან საინტერესოა, ძალიან აქტუალურია. ხო და თან იცი რა არის მოდი ვთქვათ რომ მოდურიც არის ანუ გჭირდება არ გჭირდება ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციას იკვლევს ყველა ხო ამ ბოლო დროს ძალიან ესეთი პოპულარული კომპლექსურ შემოწმებას იკეთები გაუცილებლად არის ფარისებრი ჯირკვალი რატო არის ეს აბსოლუტურად სწორად სამართლიანად თუნდაც მოდური დავარქვათ ძალიან სწორია ფარისებრი ჯირკვლის ასე ვთქვათ ფუნქციის გამოკვლევა სხვა აკვლევებთან კომპლექსში რატომ იმიტომ რომ ეს პატარა ორგანო არის აბსოლუტურად პასუხისმგებელი ყველა სხვა დანარჩენი ორგანოს გამართულ ფუნქციონირებაზე ანუ თუ ფარისებრი ჯირკვალს ექნება ფუნქციური პრობლემა ანუ ჰორმონები ან მეტი რაოდენობით წარმოიქმნება ან ნაკლები რაოდენობით შესაძლოა გვაქვს ჰიპოთიროიდოზი ან ჰიპერთიროიდოზი აუცილებლად თითქმის ყველა ორგანო ანუ თითქმის ყველა პროცესი რომელიც ორგანიზმში მიმდინარეობს მას აქვს უარყოფითი ზეგავლენა. შესაბამისად აბსოლუტურად ლოგიკურია, როდესაც ვიკვლევთ რაღაცა დაავადებას, ერთი სკრინინგული ტესტი, რაც გულისხმობს თიროიდოტროპული ჰორმონის განსაზღვრას, აუცილებლად უნდა შევიმოწმოთ. რამდენ ხანში ერთხელ უნდა შევიმოწმოთ? ფარისებრი ჯირკვალი. ეს დამოკიდებულია გენეტიკურ, ესე ვთქვათ, განწყობაზე. ეს დამოკიდებულია ოჯახურ ანამნეზზე. ანუ თუ ოჯახში ყავს პირველი რიგის ნათესავები, დედა, мама, ბებია, ბაბუა, რომელსაც აქვს ფარისებრი ჯირკვლის დაავადება არ აქვს მნიშვნელობა აქ იქნება ჰაშიმოტოს თიროიდიტი იგივე აუტოიმუნური თიროიდიტი იქნება აქ ფარისებრი ჯირკვლის კვანძოვანი დაავადება თუ ავთვისებიანი სიმსივნეები აუცილებელია მინიმუმ წელიწადში ერთხელ მაინც სკრინინგული ტესტების ჩატარება. ფიზიკური გამოვლინება თუ აქვს პრობლემას, ანუ როგორ შეიძლება მიხვდეთ რომ რაღაცა პრობლემა გვაქვს ფარისებრი ჯირკვალთან დაკავშირებით, რას დავაკვირდეთ? კი ბატონო, ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები საკმაოდ მრავალფეროვანია. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ისევ ჰაშიმოტოს თიროიდიტი. რომლის გამოვლინება არის ჰიპოთიროიდოზი, ანუ ფარისებრი ჯირკვლის დაქვეითებული ფუნქცია. ეს იმას ნიშნავს, რომ ფარისებრი ჯირკვალი არ წარმოქმნის იმ რაოდენობის ჰორმონს, რაც ჩვენ ორგანიზმს სჭირდება. ამ შემთხვევაში შესაძლებელია გქონდეს უენერგიობა, ადვილად დაღლა, ზოგადი სისუსტე, კანის სიმშრალე, თმის ცვენა, თუმცა ეს ყველა ჩივილი შეიძლება შეგხვდეს სხვა დაავადების დროსაც. ანემიების დროს, აი ძალიან ბევრი დაავადების დროს, თუმცა თუ მსგავსი ჩივილები აღინიშნება, პირველი რასაც ვაკეთებთ, აუცილებლად უნდა გამოვრიცხოთ ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგია. აი მაგალითად გამიგია რომ თუ გიდგინდება პაციენტს დიაბეტი, ეუბნებიან რომ აუცილებლად შეიმოწმე ფარისებრი ჯირკვალი. კიდევ რაღაც აი არის ორგანოები, რომლებზეც არსებული პრობლემის დროს აუცილებელია ამ ანალიზის გაკეთება. თქვენ ალბათ ხოთ ტიპი 1 შაქრიანი დიაბეტი, ეს არის ბავშვებში განვითარებული აუტოიმუნური პროცესი, რომელიც ხშირად თან ანუ მასთან ერთად ხშირად პარალელურად მიდის აუტოიმუნური თიროიდიტი. ორივე მათგანი არის აუტოიმუნური დაავადება, ანუ იმუნური სისტემის დეფექტი, რაც შეეხება მაგალითად ფარისებრი ჯირკვლის კვანძების არსებობას, ამ შემთხვევაში ქალებში ძალიან მნიშვნელოვანია სარძევე ჯირკვლის გამოკვლევა და საშულოსნოს გამოკვლევა, იმიტომ რომ ერთიან ღერძად მოიაზრება ქალის ორგანიზმში და თუ ერთ-ერთ მათგანს პრობლემა ექმნება, აუცილებელია ყველა დანარჩენის პრობლემა გამოვრიცხოთ. ნათია, სკრინინგი მხოლოდ და უშუალოდ სისხლის ანალიზია და განსაზღვრა ფუნქციის, თუ აუცილებლად ულტრაბგერითი კვლევაც უნდა ჩავიტანოთ. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ხშირად გვეშლება ხოლმე. ფარისებრი ჯირკვლის ორგანოს შესაძლებელია კონდეს ორი აბსოლუტურად ერთმანეთისგან, მოდით ესე ვთქვათ, განსხვავებული დაავადება, ანუ ფუნქციური ცვლილება, რომელიც მიმდინარეობს ფუნქციის დარღვევით და სტრუქტურული ცვლილება, ანუ კვანძების და თუნდაც ავთვისებიანი სიმსივნის არსებობა. ფარისებრი ჯირკვალში ერთი მეორეს შეიძლება გამორიცხავდეს. ანუ კონდეს ფუნქციური დარღვევა და არანაირი კვანძი და სტრუქტურული ცვლილება არ ფიქსირდებოდეს და პირიქით კონდეს კვანძი თუნდაც სიმსივნური წარმონაქმნი, მაგრამ ფუნქციური დარღვევა არ იყოს. შესაბამისად სკრინინგული ტესტი, ეს არის თიროიდოტროპული ჰორმონის განსაზღვრა, პირველი ჰორმონი, რასაც ვაკეთებთ ხოლმე და აუცილებლად ფარისებრი ჯირკვლის ულტრაბგერითი კვლევა, რომელიც დღეს მიიჩნევა ოქროს სტანდარტად სტრუქტურის შესასწავლად. არანაირი ხელით გასინჯვა, პალპაცია დღესდღეობით უკვე აღარ გამოიყენება, იმიტომ რომ ხელით უბრალოდ ხშირად შეუძლებელია ძალიან მცირე ზომის კვანტის. რა და იყო ეს, მე მახსოვს, მე როდესაც ვსწავლობდი ენდოკრინოლოგიას, ჯერ კიდევ იყო ეს პალპაციით გასინჯვა ფარისებრი. ეგ რა არის პალპაციით გასინჯვა? ხელით გასინჯვა. რომ აღმოვაჩინოთ კვანტი. პრევენციები არსებობს, რამე პრევენცია თუ არსებობს, რომ არ გამწვავდეს ან რაღაც პრობლემები არ შეგვექმნას. საუკეთესო პრევენცია მაინც არის დროულად აღმოჩენა, სკრინინგი, ანუ თუ ავთვისებიანი
ადამიანის სიმსივნე უნდა განვითარდეს, რასაკვირველია, თუკი ადრეულ ეტაპზე მოხდება მისი დიაგნოსტირება, მკურნალობაც გაცილებით წარმატებული იქნება. ისევ და ისევ უნდა გავითვალისწინოთ ოჯახური ანამნეზი, გენეტიკური დატვირთვა, იგივე დასხივების არსებობა ანამნეში, ანუ თუ ქონდა შეხება, ესე ვთქვათ, ესე რადიაციულ გარემოსთან. ამ შემთხვევაში რაც უფრო ხშირად, რასაკვირველია, ამან არ უნდა მიიღოს ისეთ ხასიათი, რომ ყოველთვეში ერთხელ ვაკონტროლოთ, მაგრამ ენდოკრინოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ, როგორც ის გაგვიწერს გეგმას, აუცილებლად შევაფასოთ ფარისებრი ჯირკვლის როგორც ფუნქცია, ასევე სტრუქტურა. რა შემთხვევაშია აუცილებელი ან გადაუდებელი ან საჭირო ქირურგიული ჩარევა? კი ბატონო, ქირურგიული ჩარევა საჭიროა იმ შემთხვევაში, როდესაც ფარისებრი ჯირკვალი არის ძალიან დიდი ზომის, როდესაც ფარისებრი ჯირკვალში გვაქვს კვანძი, თუნდაც კეთილთვისებიანი, მაგრამ ძალიან დიდი ზომის, მარტივი, ესე ვთქვათ, რაღაცის გამო. აი, ზომ დაახლოებით მაყურებელს ვუთხრათ, რაში რა იგულისხმება დიდი ზომის, ანუ როიცოდეს, რომ რა დროს უკვე უნდა ჩაერიოს რადიკალურად? კი ბატონო, ანუ ეს ერთიანი განსაზღვრა არ გვაქვს. მაგალითად, მე მყავს პაციენტი, რომელსაც აქვს ფარისებრში უზარმაზარი კვანძი, მარჯვენა წელში ზუსტად მახსოვს 6 სანტიმეტრი ზომის კვანძი, რომელიც არის ძალიან დიდი ზომის კვანძად ითვლება. აი, უბრალო მაგალითისთვის 10 მმ-ზე მეტი, ანუ სანტიმეტრზე მეტი ზომის კვანძი ითვლება უკვე დიდ კვანძად. დიდია. ეს საკუციოა, ხო? გააჩნია მას სხვა კიდე რანიშნები აქვს. შეიძლება იყოს 2 სანტიმეტრი, 3 სანტიმეტრი და პუნქცია არ დაგჭირდეს. თუ მას რაღაც დამატებითი ნიშნები აღთვისებიანობის, ესე ვთქვათ, არ აქვს. ანუ რანიშნებია ეს მისი კონტურები და უშუალოდ ინფილტრაცია ქსოვილში. დიახ, ანუ ჩვენ გვაქვს ერთიანი რეკომენდაციები, რომელსაც, ანუ აი ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეხოსკოპისტის, იგივე ულტრაბგერითი კვლევის სპეციალისტის ძალიან დიდი გამოცდილებას. მან ჩვენ უნდა მოგვაწოდოს ზუსტი დასკვნა კვანძის აღწერილობის შესახებ, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად ვკითხულობთ დასკვნას და დასკვნის მიხედვით ვიღებთ გადაწყვეტილებას, ჩატარდეს თუ არა ასპირაციული ბიოპსია. ყველა კვანძი ბიოპსიას არ საჭიროებს. ეს სამწუხაროდ ამბოლო დროს ცოტა ჰიპერდიაგნოსტიკაში წავედით და კვანძ დავინახოთ. ავტომატია, არ ყველა ჩაგეძიებთ, სანამ გააგრძელებთ. ანუ ნახეთ, რა მაინტერესებს, ამის გადაწყვეტილებას რადიოლოგი არ იღებს იქვე და უშუალოდ შეხედა სტრუქტურაში აფასა, სითხოვანი შიგთავსია, ქსოვილოვანი შიგთავსია, თუ მაინც ენდოკრინოლოგმა უნდა გადაწყვეტოს საფუნქცია თუ არა? ცოტა სადავო საკითხია. ამიტომ როგორც რადიოლოგი ამიტომ გედავები თამაში. კი ბატონო, ამ შემთხვევაში თუ თქვათ ამერიკის რეკომენდაციებს მიყვებით, საქართველოსში ეს ერთიანად დადგენილი კომპეტენციები მაგ მხრივ არ გვაქვს, მაგრამ საუკეთესო შემთხვევაში ორივე ერთად. ანუ უბრალოდ ჩვენ მე ყოველთვის მინდა ხოლმე სტრუქტურის შეფასება ჩემი თვალით ვნახო, თქვათ, თუნდაც რადიოლოგიური სურათის, იმიტომ რომ დასკვნა მოგეხსენებათ, ხშირად შეიძლება იყოს ძალიან მშრალი. ანუ მე ვერ მივიღო პასუხი ყველა კითხვაზე, რაც მაინტერესებს, იმიტომ უნდა გადავწყვიტო ასპირაციული ბიოპსიის ჩატარება. ეს არ არის პროცედურა, რომელიც, ნუ არ ჩავთვლი რომ რთული და განსაკუთრებით საშიში პროცედურა, მაგრამ ინვაზიურია მაინც შესაბამისად. როდესაც არ არის მისი საჭიროება, არ დგას მისი საჭიროება, მაშინ რატო უნდა გავაკეთოთ? ამიტომ ამ შემთხვევაში რადიოლოგიურ დასკვნას, ანუ ეხოსკოპისტის დასკვნას აქვს უდიდესი მნიშვნელობა და საუკეთესო შემთხვევაში რადიოლოგი და ენდოკრინოლოგი ერთად წვეთს გაკეთდეს თუ არა ასპირაციული ბიოპსია. როგორია პროცენტულობა მიმართვიანობასა და ქირურგიული ჩარევების შემთხვევებს შორის? დავიწყოთ იმით, რომ კვანძებ გამოვლენილი კვანძების 95% არის სრულიად კეთილთვისებიანი. სრულიად კეთილთვისებიანი. მხოლოდ მისი მცირე ნაწილი, ნუ 5% დაახლოებით, ესე ვთქვათ, შესაძლებელია იყოს შესაძლო ავთვისებიანი. ეს შესაძლო იმიტომ ამბობ, რომ ეხოსკოპით ჩვენ ამას ვერასდროს ვერ დავადგენთ, თუნდაც ჩატარდეს ასპირაციული ბიოპსია. ზოგჯერ არის შემთხვევები, როდესაც ასპირაციული ბიოპსიაც საბოლოო დასტურს ვერ გვაძლევს და რაღაც ეგრეთ წოდებულ რუხზონაში ვართ, ანუ შესაძლებელია იყოს საეჭვო ავთვისებიანი სიმსივნე, შესაძლო არც არაფერი. ამ შემთხვევაში მიუმართავთ ხოლმე ეგრეთ წოდებულ სადიაგნოსტიკო თირეოიდექტომიას, ანუ ნახევარ ფარისებრს ვკვეთავთ, ნახულობთ უკვე მორფოლოგიას და იმის მიხედვით უნდა გადავწყვიტოთ როგორ დავასრულოთ. ძალიან ხშირად აი ექიმებმა იციან ხოლმე, რომ აი ეტყვიან, რომ აი ეტყობა, რომ აი ეს მითია თუ რეალობა? ეს მითია. ანუ აბსოლუტურად, სანამ ეხოსკოპიურად არ შეფასდება, რასაკვირველია, ხო, თუ ძალიან დიდი ზომის კვანძია, შეიძლება ვიზუალურად ჩანდეს, მაგრამ არის ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც შეიძლება კისრის კონფიგურაცია იყოს უბრალოდ ასეთი და იქ არაფერ შუაში ფარისებრი ჯირკვალი არ არის. ანუ მანდ როგორ არის, ნახეთ, მე ჩემი პირად მაგალითს მოგიყვანთ, ხა ჩვენ გვისაუბრია მე და ქალბატონი ნათია სამისთაობაზე. ესე იგი, ნახეთ, ნახე, ვიკეთებდი სიზარღვების დოპლეროგრაფიას. საძილე არტერიების, ხო? ანუ რაღაცა შემაწუხა, ცოტა თაფლდა მეხვა და ნუ ეხლა ექიმი ვარ და ეგ ვიცი, ხო, რა უნდა გამოვიკვლიო, ეგ მაინც ვიცი. ხო და მოკლედ, როდესაც ვიკეთებდი ამ დოპლეროგრაფიას, შემთხვევით
სრულიად შემთხვევით, ეხა აქვეა ხო ეს ფარისებრი ჯირკვალი, როცა საძილი არტერიას ნახულობდა. ამ ულტრაბგერამ ჩემს ჯირკვალში დაიჭირა კვანძი, სრულიად შემთხვევით. და მე რა თქმა უნდა რადიოლოგმა, რომელიც აკეთებდა ამ კვლევას, მითხრა, რომ წადიდა აუცილებლად გაიკეთე უფრო ღრმა კვლევა და ანუ მიდი იმ ადამიანთან, ვინც სპეციალიზირებულია უშუალოდ ფარისებრი ჯირკვლის ულტრაბგერით კვლევასთან, ხო? და სრულიად შემთხვევით. მე პუნქციაც დამჭირდა, ბიოპსიაც გავიკეთე, ანუ ეს ჩემ თავზე გავლილი მაქვს ყველაფერი. პროცედურა ნამდვილად არ არის მტკივნეული, არასასიამოვნოა, მაგრამ უფრო გეშინია, უფრო ემოციებია მეტი, ვიდრე პროცედურის საშიშროება. რამდენად ხშირია ეს შემთხვევითად აღმოჩენილი კვანძები? ძალიან ხშირია. აი ზუსტად საძილი არტერიების დოპლერის ჩატარების, ულტრაბგერითი კვლევის ჩატარების შემთხვევაში ხშირად, რასაკვირველია, რადიოლოგმა შეიძლება უბრალოდ გამოავლინოს მოცულობითი წარმონაქმნი ფარისებს ჯირკვალში. ეს იმას არ ნიშნავს, რომ მას შეუძლია დეტალური აღწერა მოგწეს და ზუსტად ისე იქცევა თქვენ, როგორც თქვით, ანუ უკვე უნდა გადამისამართდეს რადიოლოგთან, რომელიც უშუალოდ ფარისებრი ჯირკვლის ულტრაბგერით კვლევას ატარებს, და ღრმა კვლევის შედეგად შესაძლებელი არც არაფერი, უბრალოდ დავაკვირდეთ დინამიკაში ან დადგეს საკითხი ასპირაციული ბიოპსიის შესახებ. ერთი შეკითხვა მაქვს. თქვენ ახსენეთ, რომ გენეტიკურ მოცემულობას დიდი მნიშვნელობა აქვს ამ პროცესში. გარდა გენეტიკური მაჩვენებლებისა, თუ არსებობს კიდევ რაღაც საკითხები, რასაც ჩვენ უნდა გაგებით, უფრო სწორად სიმთხილით მოვეკიდოთ, თუნდაც კვება, თუნდაც ცხოვრების რითმი, აი რა არის ის გარშემო ფაქტორები, რომელიც ამძაფრებს ამ საკითხის სიმწვავეს? კი ბატონო, ესე ერთიანად დადგენილი რასაკვირველი არ გვაქვს, თუმცა სტრესი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ალბათ ყველა დაავადების შემთხვევაში, დასხივების ფაქტორი, აი ხშირ შემთხვევაში, როდესაც რადიოლოგიური კვლევა ტარდება, იგივე რენტგენოლოგიური კვლევა ტარდება, ამ შემთხვევაში აუცილებელია, რომ უშუალოდ რადიოლოგები ვართ რისკ ჯგუფში. თუ იცავ, თუ უცავ, მაგრამ მაინც იონიზირებულ ჰაერში ვართ. ამიტომ სკრინინგი. კვება მაგალითად ჰაერის დაბინძურება, ეს საკითხები თქვა არ მოქმედებს? ძალიან მოქმედებს, უბრალოდ ეფექტური ხერხი, რითაც ვთქვათ, ამას შემებძოლებით სამწუხაროდ არ აგვაქვს. ამიტომ გენდერულად როგორ არის მაჩვენებელი? ქალებში უფრო მეტად გავრცელებულია კვანძოვანი დაავადება, თუმცა მამაკაცებში ნაკლებად არის გავრცელებული, მაგრამ მამაკაცებში მეტი ავთვისებიანი სიმსივნის რისკი. თუმცა ქალები პროცენტულად კვანძოვანი დაავადებას. ხო, ანუ არ მინდა რომ ეს ამით დავასრულოთ. არა, შევაშინოთ ჩვენი ტელემაყურებელი. სკრინინგი ყველა დაავადებაზე ამას ვამბობთ, რომ დროული აღმოჩენა, ეს არის კარგი გამოსავალი დაავადების. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა ენდოკრინოლოგი ნათია ქათამაძე. მე კი შეგახსენებთ, რომ რუბრიკის სპონსორია ქირურგიის ეროვნული ცენტრის ციფრული პეტკატი.